ჯავა ეს არის ჯავასკრიპტის ვიდეო გავკეთილი ნომერი 15. ამ ვიდეო გავკეთილში ახსენეთ switch statements. Switch statement იგივე ცვლილების განცხადება. ანუ ეხლა აქ მე წინა ვიდეო გავკეთილიდან დავტოვე რაღაც ცვლადები, მაგრამ name-ში აღარ უთითებ ღირებულებას. რომ აღხსნა switch statement-ი რა არის, დავიწყოთ წერა switch-ის. Switch statement-ი რო გახსნათ, დაიწყეთ სიტყვით switch. გავხსნა ცვლილები და ბრეკეტები. და switch-ში ვწერთ იმ ცვლადს, რომელზეც გსურს მუშაობა. ამ შემთხვევაში name სახელი. და ვწერთ case. Swen. და ორ წერტილი. და ეს რას ნიშნავს? Switch-მა დააფიქსირა, რომ მუშაობს ამ ცვლადზე. და გვეუბნები, თუ ეს ცვლადი უდრის swen-ს, მაშინ რა უნდა მოხდეს? დავწერეთ. შენაერჩი სვენი. და ბოლოში რომ დავასრულოთ, წერთ break. ანუ მინი პროგრამა შეიძლება გქონდეს შექმნილი თამაში თავიდან, რომ როდესაც პერსონაჟს დავირჩევთ, ასობით პერსონაჟი ერთ-ერთს, იმის სახელის ღირებულება მიენიჭოს ამ ცვლადს. ანუ name-ი, როდესაც დავუშვათ swen-ს დავაჭერთ და choose the hero, ანუ ავირჩიოთ გმირი. ამის ღირებულება უცხოთ გახდება swen. და თუ ეს switch-ი ამ დროს ეუბნება name-ს, თუ შენი ღირებულება swen-ია, მაშინ მე მოვახდენ აი ამ კოდის გაშვებას. ანუ ეკრანზე გამოიტანს შენ არის ჩე swen-ი. რა თქმა უნდა, ყველანაირ კოდის ჩაწერა შეგვიძლია აქ, რასაც JavaScript-ი მხარს უჭერს. მაგრამ ეს რატო არის გამოსადეგარი? Switch-ი რო არ გქონდეს, აქ მოგვიწევდა სათითაოდ ჩამოწერა თითოეული პერსონაჟის სახელის, ასე მეტია როგორც მოგიხსენებათ დოტაში, მაგალითად ამას დავაკოპირე name 2 axlark და ასე შემდეგ, უნდა ჩამოგვეწერა თითოეული სახელი. მაგრამ ვინაიდან ახლა switch-ს ვიყენებთ? ერთადერთი პროგრამა რაც უნდა დავწეროთ არის ის, რომ ამ ცვლადის ღირებულებას ავტომატურად უნდა მიენიჭოს ის სახელი, რა პერსონაჟსაც აირჩევენ. უფრო ადვილი გასაგები რო იყოს, წარმოიდგინეთ, როდესაც სახელი და გვარს წერთ რაიმე ველში და იმ სახელი და გვარს იყენებს ჩვენი კოდი, რომ იმის მიხედვით გამოიტანოს ტექსტი. მაგალითისთვის, მე რო ჩავწერო ჩემი სახელი გუჯა, აქ case-ში თუ მითითებული მაქვს მე გუჯაც, გამოიტანს კოდით გამარჯობა გუჯა. მაგრამ თუ სხვა სახელია და სხვა სახელიც მითითებული აქვს, იმ სახელს გამოიტანს გამარჯობა გიორგი და ასე შემდეგ. რადგან ჩვენ ახლა მაგალითად თამაშებზე ვმუშაობთ, ნუ თამაშების მაგალითებს ვიყენებთ. ამ შემთხვევაში არის swen-ი. ჯერჯერობით არაფერ მოთხოთ და დავწეროთ რამოდენიმე სხვა მაგალითიც, ამას დავაკოპირებ. ამ ყველაფრის გარდა switch-ს აქვს კიდევ ერთი სიტყვა, რომელიც არის default. აქვს ერთი კოდი, რაც უნდა მოხდეს, თუ არც ერთ პერსონას არ აირჩევენ და ამას არაფერი ღირებულება არ ექნება მითითებული. ან არ დაემთხვა ზოგადად ამ სიტყვებს. შეიძლება მაგალითად ახლა პერსონაჟი არ გქონდეს რომელიმე აქ მითითებული, მაგალითად ურს არ გქონდეს მითითებული და თუ ეს პერსონაჟი აირჩიეს, default-ად გამოიტანს, რომ თქვენი პერსონაჟი არ არის ჩვენ ბაზაში. ან შეიძლება გამოიტანოს, თუ არაფერს არ აირჩევს, რა თქმა უნდა, თქვენ არ აღირჩევთ პერსონაჟი. ამას დავაკოპირებ. აქ ჩავწერ. რა თქმა უნდა, როდესაც თამაშს ვაწყობთ, ისეთ პერსონაჟს არ დავამატებთ თამაში, რომელზეც კოდი არ გვაქვს მითითებული. ამიტომ, რადგან აქ ყველა პერსონაჟი უნდა შევიტანოთ, თუ switch-ის სახელს აქედან არცერთი ღირებულება არ ქონდა, ეს მხოლოდ ერთ რაღაც ნიშნავს, რომელიც არის, რომ პერსონაჟი არაურჩევია. და გამოვიდა ტექსტ პერსონაჟი არაურჩევია. რადგან ახლა ღირებულება არ აქვს მითითებული, ნახოთ რა მოხდება.
წერია არ აღირჩევა პერსონაჟი. ეხა თუ მივუწევ ნებისმიერ სახელს აქედან, მაგალითად ფანტომ ასასინი. აკონდო ჭყალები არ დაგვაგიწყდეს. Და დავარებ Shift. დაგვიძე შენ აირჩიე ფანტომ ასასინი. ეს არის ადვილი მაგალითი. ეხა ძნელი მაგალითი არის, რომ შევცვალოთ ცვლადები ამის მიხედვით. როდესაც დოტაურის პერსონაჟს ვირჩევთ, საწყისი სიცოცხლე და მანა არ აქვთ მათ ერთი და იგივე. ანუ თუ ჩვენ ავირჩევთ ჩვენს, მას შეიძლება ჰქონდეს 700 სიცოცხლე ან 1200. სლარქს ვავირჩევთ ნაკლები, ქაოს ნაითას ვავირჩევთ შეიძლება მეტი და ასე შემდეგ. ამით არა მარტო უბრალოდ ტექსტის გამოტანა შეგვიძლია ეკრანზე, სხვა ცვლადების ღირებულების შეცვლაც კი შეგვიძლია. ამიტომ აქ შეგვიძლია მოვთითოთ HP უდრის 200. და როდესაც ადამიანი ჩვენს აირჩევს, ამ პერსონაჟის სიცოცხლე ავტომატურად გახდება 200. და მანა უდრის 75. ეხლა რადგან გვაქვს არჩეული მაგალითისთვის ფანტომ ასასინი, აქ ჩამოვწეროთ იგივენაირად. თავშენ მივუწოდოთ იგივე, მაგრამ შეგვიძლია შევცვალოთ ფანტომ ასასინს. შეიძლება ნაკლები სიცოცხლე ჰქონდეს 150 და მეტი მანა და შეგვიძლია ამასთან ერთად გამოვიტანოთ სიცოცხლე პლუს და HP პლუს break log edit the blues ძალიან ეს კოდი რას გააკეთებს თუ ავირჩევთ ამას წინ გამოვწევ თუ ავირჩევთ ფანტომ ასასინს. ამ ცვლადის სახელი შეიცვლება ფანტომ ასასინით. ეგ პროგრამა რა თქმა უნდა არ გვაქვს დაწერილი. ამიტომ წარმოვიდგინეთ უბრალოდ. ანუ ჩვენ უკვე გვაქვს აქ ფანტომ ასასინის სახელი და რადგან ესეა, სვიჩი ამ ცვლადს აფიქსირებს, რომ ფანტომ ასასინია. Case პირველს შეხედავს, სვენი არ არის, გადაახტება. Case მეორეს დააკვირდება, სლარკი არ არის, გადაახტება. შემდეგ Chaos Knight არ არის, გადაახტება. შემდეგ მიხვდება, რომ ფანტომ ასასინია. და დაიწყებს ამ კოდის გაშვებას. და breaks მორჩება და შემდეგზე აღარ გადავა. რადგან როდესაც კოდს უშვებს, breaks-ს უშვებს, ამ კოდის ნაწილია breaks-იც და breaks-ი ნიშნავს, რომ აღარ გააგრძელოს კოდის წაკითხვა. და შემდეგ კოდს უკვე აღარ შემოწმებს. ანუ ამის შემდეგ ამ კოდში პირველად გამოიტანს ამ ტექსტს შენ აირჩი ფანტომ ასასინი. შემდეგ HP-ს ღირებულება შეცვლის 100-დან 150-მდე, ხოლო მანის ღირებულება შეცვლის 50-დან 100-მდე. რა თქმა უნდა, ეს ორი არ გამოჩნდება ჯერ, თუ ამ კოდს არ დავწერთ. სადაც ვეუბნებით, რომ გამოიტანოს ტექსტი სიცოცხლე პლუს HP-ის ღირებულება, შემდეგ ხაზზე გადმოიტანოს და პლუს ტექსტი მანა და მანას ღირებულება. ეხლა რომ გავუშვათ, წესით უნდა ამოაგდოს ტექსტი შენ აირჩი ფანტომ ასასინი, სიცოცხლე 150, მანა 100. არ მოხდა რა პრობლემაა ეხლა? აი აქ დაგვაკლდა პლუსი. მაგის გამო რა გამოიტანა. თავიდანაც დავუმატოთ, რადგან ერთ ხაზზე არ იყოს. და როგორც ხედავთ, გვეუბნება შენ აირჩე ფანტომ ასასინი, სიცოცხლე 150, მანა 100. და ეს იმას ამტკიცებს, რაც დავხსენე, რომ როდესაც ჩვენ აქ ვუთითებთ ახალ ღირებულებას ცვლადების, იმის მიხედვით ცვლის რა პერსონაჟს უკვე გარჩეული. სვენი რო ქონდეს არჩეული იქნებოდა. მაგალითად, მივუწოდოთ სვენი. და ეხლა გამოიტანს შენ აირჩიე სვენი და ახარებს არ გამოიტანს, რადგან დოკუმენტურ IT არ გვაქვს მითითებული, ახაც იგივე ჩავაგდოთ. და ეხლა შენ აირჩიე სვენი, სიცოცხლე 200, მანა 75. და ასე შემდეგ. იმედია დაგეხმაროთ ეს ვიდეო და მოგეწონათ. თუ ასეა, აუცილებლად მოიწონოთ ვიდეო და გამოიწერთ არხი და მომავალ შეხვედრამდე.